ერთად და პარალელურად ასევე შეგატყობინებთ რა მოხდება დინამო თბილისის თელავისა და ლოკომოტივის სამტრედიას მატჩებისას. შეცდომებს არ დაუშვებს. აქტიურად დაიწყეს ბათუმელებმა და პირველი კუთხური მამუჩაშვილმა ჩააწოდა, ვერ გამოიტანეს. საბურთალოელებმა გრძელდება ეს იერიში, აზაც კი ჯიღაური დარტყმა და გადარჩა საბურთალოს კარი. პირველი ეპიზოდი, საგოლე მომენტი და ისევ კუთხურია მარჯვენა ფლანგიდან. აქტიურად დაიწყეს ბათუმელებმა, რა თქმა უნდა, აქცენტს ისინი სწრაფ გოლზე გააკეთებენ. გულშემატკივრისგან შეგულიანებულია გუნდი და თავიდანვე ეცდება ბათუმის დინამო აქ ბურთის გატანას, რაღაც უპირატესობის შექმნას. ეძებ მეორე კუთხური საბურთალოს კართან მამუჩაშვილმა ჩააწოდა, ისევ დარტყმა აქაც შეიძლებოდა ანგარიში, ასე რომ ძალიან დიდი ძალაა აი ეს დუეტი მთლიანად ბათუმის დინამოს შეტევის ხაზისთვის. იქ ნიქაბაძეა, რა თქმა უნდა, რომელიც დღევანდელ მატჩი არ არის საერთოდ განაცხადში ბათუმელების და ბოლო პერიოდია, ბოლო ტურებია შინდაგორიძეს ენდობა გია გეგუჩაძე. მარჯვენა ტრიბუნებზე არ ჩერდებიან არცერთი წამით, ხო? ეგ ყველაზე თვალსაჩინო და მოსაწონილი დინამო თბილისთან დაპირისპირებისასაც და ასეა დღესაც. ალბათ 90 წუთის განმავლობაში ის ხალხი მას თავის პარტნიორზე თამაშობს აქ ჯინჯოლავა. არაჯ გერენაია წინ გააკეთა მან გადაცემა და საბურთალო ცდილობს შეტევის დაწყებას. თუმცა აი დავაკვირდეთ რა კარგად პოზიციონირებენ ბათუმელები, მშვენივრად გადაადგილდებიან, კარგად ავსებენ სივრცეებს და საბურთალოს უჭირს გაგრძელების მოძებნა, რასაც ბათუმელებზე ვერ ვიტყვით, ხო? მათ ძალიან თავისუფლად გამოსდით შეტევებზე გადასვლა, პრესინგიც შედეგიანია ხოლმე როგორც წესი, თუნდაც ძინა შეტევა გავიხსენოთ მასპინძელთა შესრულებით და საკმაოდ ორგანიზებულად აზრიანად თამაშობს ჯერჯერობით ბათუმის დინამო. ზოგადად კარგ ფორმაში შევიდა ეს გუნდი, ნათელია შედეგებიდან გამომდინარეც ეს ამბავი. ბოლოს ბათუმის დინამომ წააგო გორის დილასთან 17 აპრილს. მას მერე გამართა 5 შეხვედრა, მოიგო 4 პრეთამაშა ქუთაისის ტორპედოსთან, იყო აი ამ სერიისას შუქურასთან 8-1 გამარჯვება, დინამო თბილისთან მოგება. ნახოთ, ბათუმის დინამოს აქვს ნამდვილად იმის რესურსი, რომ იბრძოლოს ჩემპიონობისთვის და მიიღოს რაც თავარია, ის რაც უნდა ამდენი წელია, ქვეყნის პირველ ადგილოსნის წოდება. ბოლო ორი სეზონია გუნდი ვიცე-ჩემპიონი ხდება და ეს უკვე აღარ აკმაყოფილებს აშკარად ბათუმის დინამოს და ეს უნებრივია აბსოლუტურად, გაცილებით უფრო მეტი უნდათ ბათუმელებს. ცნობილად გადაცემა ამასობაში ჩაბრაძე და ლასერია ჰქონდა საბურთალოს, აგროვებდა ქულებს, თუმცა წინა ტურში დინამო თბილისთან პირველი მარცხიც განიცადა ახალი სპეციალისტის ხელმძღვანელობით საბურთალო და საკმაოდ მტკივნეული მარცხი იყო 4-0 დინამო თბილისის წინააღმდეგ. ამასული 0-ია დინამო თბილისი თელავის წინააღმდეგ. თელავი ბოლო ადგილზეა 8 ქულა აი ამ გუნდის აქტივში 13 ტურის შემდეგ. 9 აქვს სამტრედიას, 13 ქუთაისის ტორპედოს და 14 ქობულეთის შუქურას. აი ამ გუნდებში გადაწყდება დიდი ალბათობით, რომელი გავარდება, რომელი დარჩება, რომელი პლეიაუტსი თამაშებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მერე ახლა ლოკომოტივი თუნდაც სამგურალსაც უკვე იმდენი ქულა აქვს, რომ არ მგონია ამ სეზონში გუნდს გავარდნა. ბათუმის სტადიონზე იმედია მოეწონება და იქ წარმოგვიდგენია იმედია თან იმ პერიოდში უკვე ესეთ სიტუაცია იქნება პანდემიის მხრივ, რომ სტადიონის გავსების საშუალებაც იქნება და რა თქმა უნდა ბათუმელი გულშემატკივარი აუცილებლად გადააავსებს ამ არენას და გულშემატკივრებს ბოლომდე ეროვნულ გუნდს, რაც ნათელია აქედანვე, იმიტომ რომ ბათუმის დინამოსაც აი ასე ომახიანად გომაგობენ, რაც მოგებული ვარ საქართველოს ნაკრების შემთხვევაში იგივე იქნება თუ კიდე უკეთესი არ. მოკლედ იციან ქომაგობა. და იცი რა არის ყველაზე კარგი, აქ ნახოთ ეს მომენტი ჯერ. როგორმე აი ეს მუხტი უნდა გადაეცეს მთელს ქვეყანას, ხო, სხვა ქალაქებსაც. გასაგებია, რომ ყველგან ასეთი ახალი და კარგი სტადიონი არ არის, თუმცა გულშემატკივარს რაც არის იმ სტადიონების გავსება მაინც შეუძლია, ნუ რეგულაციების გათვალისწინებით ამ ეტაპზე და მერე უკვე გავსებაც. ხო, ქუთაისში, სამტრედიაში, წყალტუბაში, წყალტუბოში და ასე შემდეგ, ხო. როგორ შეიძლება, რომ აი წინა შეხვედრაში დინამო თბილისია, ხო, აგერ 13 მაისი იყო. ბათუმში აი ასეთი გულშემატკივრობა დაგახვედრონ, 7000 კაცი მივიდეს და კიდევ მეტი შეიძლება.
და შემდეგ დილასთან უკვე ჩემპიონატის მატჩია ოღონდ საკუთარ არენაზე. ეს სათასო დაპირისპირება საბურთალო დილა ამ ეტაპის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო წვილია. ალბათ ყველაზე საინტერესოც, რადგანაც აი ასეთი დაბალანსებული წვილი ყოველ შემთხვევაში ამ რაუნდში ჩვენი თასისა არ არის. ამასობაში ბათუმელთა იერიშია ჩაიჭრა ეს გადაცემა. მოკლედ აგრძელებს ხო როგორც ბათუმის დინამო, ასევე საბურთალო დაუტყიფიანი სახელობის თასზე აბრძოლას და იქ 20 მაისს იქნება ხო შეხვედრები. ბათუმის დინამო დაუპირისპირდება ჩიხურას 19 რიცხვში. აქ ჩაწოდება კუპატაძე თამაშობს და ვინ არის აქ? ბატონო ჯიღაურმა კარგად თამაშა. პოზიციურად 19-ში ლოკომოტივი თელავია, დინამო თბილისის მეორე გუნდი შეხვდება საგარეჯოს გარეჯს და მარტვილის მერანი გაგრას დაუპირისპირდება. მერე 20-ში სიონი სამგურალი, შევარდენი შუქურა, გორი არაგვი და საბურთალო დილას მაჩზე უკვე გესაუბრეთ. ამასობაში შინდაგორიძის მიმართულებელია. თუმცა საბურთალო პირველ წუთებში უფრო ცუდი იყო, ნელ-ნელა გააუმჯობეს მაგრამ თამაში, მწვავე შეტევა შემოგთავაზეს იქ მარცხენა ფლანგიდან და იმედია ასე გააგრძელებს ორივე გუნდი. კოხრეიძე უცოტა გოჩოლეიშვილი თუ ასწრებს ფეხბურთელი ვერ მოატყუა, მეტად გოჩოლეიშვილი მიუხედავად იმისა, რომ ძირითად შემოგლებაში იშვიათად არის ხოლმე, ხოლმე მას ყველა შეხვედრაში აქვს მიღებული მონაწილეობა, რაც ატარებს საბურთალო ძირითადად ცვლილებაზე გამოდის ხოლმე. კიდევ ერთი კარგი მომენტი ჯიღაური ქუსლით უტოვებდა თანაგუნდელს, მაგრამ არ გავიდა გადაცემა. შინდაგორიძე შინდაგორიძე, რომელიც ძალიან უკან არის დახეული, მარჯვნივ გააკეთა გადაცემა. აქ ჩაბრაძე უნდა იყოს, მიიღო ბურთი გრიგოლ ჩაბრაძემ, წინკეთდება პასი შინდაგორიძე, კარგი შანსია, შეიძლება პასის გაკეთებაც. დაბალი გადაცემა მამუჩაშვილის დარტყმა და გადარჩა საბურთალო. ახიფათო და თან დიდი შანსი ახლა საერთოდ კარში დააფას მამუჩაშვილმა, თუმცა არა ჩააწოდა მომენტი და თამაშობს აქ ლევან კაკუბავა. ფანცუაიამ მიიღო ეს გადაცემა და აგრძელებს ის თავისი გუნდის შეტევას უკან. ნაზაცკი ძველი დარტყმა წინ გერნა იმ თამაშა. სნობილაძე კარგი პასი გამოუვიდა და სნობილაძე არის აქ წინ სივრცე, პასის გაკეთება შეიძლება. აბა ნახოთ რა გამოშორეული დარტყმა იმ ფეხბურთელიდან, რომლებიც ახლა მოედანზე არიან. აქ არაერთი კანდიდატია და ამიტომაც ვილსანიოლი ესწრება დღევანდელ თამაშს და უშუალოდ ტრიბუნიდან ადევნებს თვალს აი ამ ფეხბურთელების ასპარეზობას. მარცხენა ფლანგიდან იწყებენ შეტევას ისევ ბათუმელები. აზაცკის გადაცემა, აზაროვმა მიიღო ეს, ნავალოსკიმ მიიღო ეს ბურთი. აი ახლა არის აზაროვი ბურთან. ცოტა ბოლო ტურებში პოზიცია შეუცვალეს ჯაბა ჯიღაურს, რომელიც დღეს მეორე ფორვარდად თამაშობს. აშკარად ამასობაში მამუჩაშვილია ბურთან. ჩაბრაძე სახიფათო მომენტი და გადაარჩინა თავისი გუნდი მეკარემ, დამატება ჯიღაურმა. ბენ მასპინძლები და დინამო თბილისის თელავი 0-0 პირველი ტაიმი როგორ ჩანს გატანილი გოლის გარეშე დამთავრდება დინამო არენაზე. დინამო თბილისი ვერ უგებს აუტსაიდერ ბოლო ადგილოსან თელავს ჯერჯერობით. კარგი თამაში ფლანგზე გოჩოლეიშვილი მიიწევს წინ, მარცხენა ფეხით მარჯვენა ფეხით ჩააწოდა საჯარიმოში დარტყმა და 1-1 გაატანა ბრა საბურთალო მანგარიში 42 წუთზე გიორგი კოხრეიძე, გატანილი ბურთის ავტორი. დაური დარტყმით შეაგდო საბურთალოელთა კაპიტანმა, ძალიან გამოზომილი დარტყმა გამოვიდა. კუპატაძემ ვეღარ გადაარჩინა თავისი გუნდი საკმაოდ გრძელი ნახტომის მიუხედავად. ნახოთ ახლა გამეორებით. ძალიან კარგი იყო ფლანგზე გოჩოლეიშვილი და მერე მშვენიერი შესრულება. კოხრეიძის პლუსი მაინც და მაინც არ არის თავი თამაში, მაგრამ